Ჩვიდობის. Სავარაუდო ადგილი შვეიცარია, დრო უცნობია ქართული მხარე რუსეთის წარმომადგენლობასთან შესახვედრად ემზადება. აღდგება თუ არა პირდაპირი დიალოგი ხუთწლიანი პაუზის შემდეგ. ლავროვის უწყება გრიგორი კარასინის ხელმძღვანელობით აუდიენციისთვის უკვე ემზადება. რას ფიქრობენ რუსეთის სათათბიროში და ქართულ პოლიტიკურ წრეებში? რას სარგებელს მოუტან საქართველოს დიალოგის პირველი დღე? ლევან ფოჩქოა მუშაობდა თემაზე. რუსეთ საქართველოს შორის ურთიერთობა უახლოვეს ხანებში შესაძლოა ახალ ფაზაში შევიდეს. სერგეი ლავროვი რუსეთის ბაზარზე ქართული პროდუქციის დაბრუნების და რეგულარული ავიამიმოსვლის აღდგენის შესახებ ღიად საუბრობს. ჩვენ მზად ვართ გონივრული ინიციატივებისთვის და იდეებისთვის, მაგრამ გვინდა გავიგოთ, რა კონტექსტში გთავაზობენ ურთიერთობებს. ჩვენ გამოვეხმაურებით ზურაბ აბაშიძის წინადადებას, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალებით რუსეთთან ურთიერთობის დარეგულირებას კურირებს. დავამყარებთ მასთან ურთიერთობებს და ვიმედოვნებთ, რომ მოკლე დროში ეს შეხვედრა რაღაცას მაინც გაარკვევს. ზურაბ აბაშიძე დიალოგისთვის მზადაა და ამბობს, რომ ურთიერთობებში წინ გადადგმულ პირველ ნაბიჯად რუსეთის მხრიდან სავიზო რეჟიმის გამარტივებას ჩათვლის. პირველი შეხვედრა უფრო ტექნიკური ხასიათისა იქნება, უფრო საორგანიზაციო განხილვა იქნება იმისა, თუ როგორ უნდა წარიმართოს ეს შესაძლო დიალოგი მომავალში. Ну, მე თქვენ მოგახსენეთ, რომ ეს უახლოეს დღეებში დაირკვევა ყველაფერი. საქართველოსთან მოლაპარაკებებს რუსეთის მხრიდან სავარაუდოდ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე უხელმძღვანელებს. გრიგორი კარასინი არ გამორიცხავს აბაშიძესთან პირველი შეხვედრა უახლოეს დღეებში გაიმართოს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი პირველი შეხვედრიდან კონკრეტულ შედეგს არ ელოდება, თუმცა მაია ფანჯიგიძისთვის მსგავსი ხასიათის შეხვედრა ქვეყნებს შორის ურთიერთობების დალაგების წინაპირობაა. ორ ქვეყანას შორის შეწყვეტილი ურთიერთობების აღდგენას მნიშვნელოვნად მიიჩნევს საპარლამენტო უმცირესობა, თუმცა დავით არჩიაშვილი ამბობს, რომ ეს საქართველოს ინტერესების საზიანოდ არ უნდა მოხდეს. ეს პირველ რიგში იქნება უფრო ტექნიკური ხასიათის შეხვედრა, რომელზედაც იქნება პოზიციების შეჯერება და შეიძლება რაიმე კონკრეტულ დადებით შედეგს არველით ამ შეხვედრისგან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტი, რომ პირველი შეხვედრა შედგება, უკვე არის დადებითი. ინტერესი რუსეთის ნიშნავდა საქართველოს დაქვემდებარებაში ყოველს, ამა თუ იმ ფორმით, საქართველოს ქცევას რუსეთის გავლენის ზონად. იგივე მცდელობებს აქვს ადგილი ახლაც და იმედია, რომ ახალი ხელისუფლება ამას პრინციპულად დაუდგება, თორე ჩვენც და ყველა სხვა ხელისუფლება ყოველთვის და მომავალშიცაც იქნება ვიყავი დაინტერესებული ნორმალური ურთიერთობებით ამ უზარმაზარ მეზობელთან, ოღონდ არა ეროვნული ინტერესების ხარჯზე. ორ ქვეყანას შორის მოლაპარაკებების დაწყების საკითხებს დიდი ინტერესით აკვირდებიან მოსკოვშიც. რუსეთის სათათბიროს წევრები მიიჩნევენ, რომ დიალოგი ამ დრომდე უნდა დაწყებულიყო. საერთო ინტერესები ჩვენს მოსახლეობას საკმაოდ დიდი აქვს. ახლა მთავარია შეხების წერტილები მოვნახოთ.